Gribu საწინააღმდეგო ვაქცინის 200,000 დოზა ხელმისაწვდომი ოქტომბრის მეორე ნახევრიდან იქნება. რისკ ჯგუფები გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციას სახელმწიფოსგან უფასოდ ჩაიტარებენ. მედიკოსები მოქალაქეებს მოუწოდებენ აისრან, რადგან ვირუსების სეზონი გაცილებით მშვიდად გაიარონ. რამდენადაც ჩემთვის დღეისათვის ცნობილია, გრიპის ვაქცინა შემოვა ოქტომბრის მეორე ნახევრიდან. სადღაც 15 ან 20 რიცხვისთვის შემოვა საქართველოში 200,000 დოზაზეა საუბარი. ხა ეს რა თქმა უნდა პირველ ეტაპზე ასე შემოვა ეს ვაქცინა. და იქნება განკუთვნილი მაღალი რისკის ჯგუფებისთვის. ეს არის 60 წლის ზემოთ ასაკობრივი კონტინგენტი. ესენი არიან დიაბეტიანი ადამიანები, დიაბეტის მქონე დაავადების მქონე ადამიანები. თირკმლის ჩანაცვლებით თერაპიაზე მყოფი, ანუ დიალიზის მიმღები ბენეფიციარები, ასევე სკოლისა და ბაღის პედაგოგები და სამედიცინო პერსონალი. ამათვის იქნება უფასო